უკვე სამი დღეა ყაჩაღობაში ეჭვმიტანილი დემურ ხელაძე ქუთაისის ციხეში შიმშილობს. მისი საქმე საქალაქო სასამართლოში უკვე 8 თვეა განიხილება. ბრალდებულის ოჯახის წევრების და ადვოკატის განცხადებით ხელაძე საკუთარ ქვეყანაში უცხოელების მსხვერპლი გახდა. დემურ ხელაძე საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა მაშინ დააკავეს, როდესაც ჩინეთის მოქალაქეებს დაუპირისპირდა. როგორც მისი ახლობლები ყვებიან ჩინეთის მოქალაქეებთან, მან მეგობრის დასაცავად იჩხუბა. მესამე დღეა უკვე შიმშილობენ, აგრეთვე დაკითხული იქნა გუშინ სასამართლო პროცესზე ჩინელი მოქალაქე, თუმცა ძალიან გაურკვევლად იყო მისი ჩვენება და ყველა ჩინელის ჩვენება, რომელიც სასამართლო პროცესზე ერთმანეთისგან არის განსხვავებული და განსხვავებულია იმ ჩვენებიდან, რაც მისცემული აქვს წინასწარ გამოძიებაში. 8 თვე თავდება, როგორც უნდათ, მაგენს აწყობთ ისე და მაგენს უნდა სამართალს ვეცებ. ამ სამართალს არ დავკარგავ არავითარ შემთხვევაში. ყველა იბრძვის, შეეკითხოს უბანს, შეეკითხოს ეს ბავშვი რანაირი ბავშვი არის. მედია კავშირმა ობიექტივმა შეძლო მოეპოვებინა ის ვიდეო და ფოტო მასალა, რომელიც საპატრულო პოლიციამ შემთხვევის ადგილზე გადაიღო. აღნიშნულ მასალაში ხელაძეს სახეზე ნიღაბი არ უკეთია, როგორც ამას საპატრულო პოლიციის თანამშრომლები სასამართლო პროცესებზე აცხადებდნენ. ჩვენ შევეცადეთ მოგვეპოვებინა ის ჩანაწერიც, რომელსაც საპატრულო ეკიპაჟის თანამშრომლები კერძე მიმაგრებული კამერით აწარმოებენ, თუმცა აღმოჩნდა, რომ იმ მომენტში კამერა ჩაწერას არ ახორციელებდა. იქ ყაჩაღობის ფაქტის დამადასტურებელი არცერთი ეპიზოდი არ აღმოჩნდა. რაც შეეხება პატრულის თანამშრომლებს, თვითონ კერძო თანამშრომლებს, რომლებიც დაატარებენ ვიდეოს, ის ვიდეო გამქრალია და იმ ვიდეოს ჩანაწერი არ არსებობს. შემთხვევა ამ ადგილას 8 თვის წინ მოხდა. ადრე აქ ჩინეთის მოქალაქეების მაღაზია იყო განთავსებული. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლის ინფორმაციით, მაღაზიის უკან საროსკიპო იყო და სწორედ საროსკიპოს არალეგალური საქმიანობის დაფარვის მიზნით დაუპირისპირდნენ უცხო ქვეყნის წარმომადგენლები დემურ ხელაძეს. ჩემი ინფორმაციით, თავიდაშვილზე განახორციელეს ჩინელებმა ფიზიკური შეურაცხყოფა, კონკრეტულად ცემის სახით. მისი მეგობარი ხელაძე დაეხმარა მას, რის შემდეგაც ესე იგი ეს ყველაფერი აი ამ ყველაფერს მისცეს იმის სახე, რომ ისინი იყვნენ თითქოს აქ საყაჩაღო მოსულები, რაც რეალურად არ შეიძლება შეესაბამებოდეს სიმართლეს. მოპასუხე მხარესთან დაკავშირების მცდელობა უშედეგო აღმოჩნდა. ჩინეთის მოქალაქეს, რომელიც ხელაძეს და მის მეგობარს სასამართლოში ედავება, ტელეფონი გამორთული აქვს. დემურ ხელაძის წინააღმდეგ კი საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 169 მუხლის მეორე ნაწილით არის აღწრული, რაც ყაჩაღობას გულისხმობს.